მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩვენ დღეს წავიკითხავთ თომას სახარებას და გავარჩევთ. Ну, გავარჩევთ, რაც გავიგეთ იმას ხმამაღლა გამოვთქვათ. თქვენი აზრი მაინტერესებს. დაველოდები ხა პირველ მაყურებელს და დავიწყოთ ერთად კითხვა. მანამდე მეგობრებო, მე მოგიყვებით ერთ რამეს რა. როცა ვკითხულობ ხოლმე ჩემს კომენტარებში, ახალგაზრდა გოგო ხარ და რატო არ იღებავ თმებს? არ ვიღებავ და შეო რა. მორჩა. კიდე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არ მაქვს სურვილი, რომ ჩემი თავი შევცვალო და არაბუნებრივი გავხდე. მოგესალმებით. შემომიერთდნენ და წავიკითხოთ, მეგობრებო, დავიწყოთ თომას სახარება. ეს არის წიგნი აპოკრიფებიდან, რომელიც 1969 წელს აღმოაჩინეს მეცნიერებმა უდაბნოს ერთ-ერთ რომელიღაცა სოფელში, ნუ ყოველ შემთხვევაში კოპტური ნაწერები და ამის შემდეგ ითარგმნა ეს წერილები კოპტური ენიდან და შემდეგ აღმოაჩინეთ, რომ თურმე 4 სახარების გარდა არსებობს კიდე 18 სხვა და კიდე ბევრი ნაწერები. და აქედან გამომდინარე, ვისაც გაინტერესებს თომას სახარება, წავიკითხავ ახლა მე წიგნის რეკლამა რო არ გამომივიდეს, წიგნის ხდას არ გაჩვენებთ, უბრალოდ გეტყვით, რომ ეს არის გნოსტიკური სახარება და შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაციები ქართულ სივრცეში და იყიდება ქართულ ენაზეც. დავიწყოთ თომას სახარება. აქედან ვიგებთ, ასე იწყება თომას სახარება. ესე ცოცხალ იესოს საიდუმლოდ ნაუბარი, რომელიც იუდა თომამ მისმა ტყუპისცალმა ჩაიწერა. რომელმა მისმა ტყუპისცალმა, ანუ იესოს ტყუპისცალმა ჩაიწერა, ესე არის ნათქვამი. ნახოთ, დავიწყოთ, აბა რა სიტყვის. თქვა მან პირველი: არ მოკვდება იგი, ვინც ამას სიტყვა და წიაღს შეიცნობს. მეორე: ამბობდა იესო: ნუ შეწყვეტ ძიებას, ვინაც დაეძებს რამე თუ ჰპოვებს და რა ჟამს ჰპოვებს, გაუგნდება იგი, გაუგნდება და ათრთოლდება. მერმე მიეცემა მეუფება ყოველსა ზედა. ესე იგი, ადამიან, რომელიც ეძებს, ჰპოვებს, გაუგნდება, ათრთოლდება და მერმე მას მიეცემა მეუფება ყოველსა ზედა. მესამე: ამბობდა იესო: უკეთ უმ მოძღვარმა შენმა გითხრა, ცაშია მამისას უფეველი, ფრინველი ცისნი, წარგიწყვნენ შენ და უფრო ადრე შევიდნენო, ეს იმაზეა ნათქვამი. უკეთ თქვა: ზღვათა შინა ძევს ცურავნი, ზღვისნი გაგიწყვნენ წინ, ანუ ისინი უფრო ადრე შევიდნენო. ჭეშმარიტად გეტყვი: სასუფეველი შენშია და შენს გაღმა, ანუ შენს გარშემო. ოდეს თავს შემეცნებ თქვენსას, ოდეს თავს შეიმეცნებ თქვენსას, ცხად იქნება თქვენდა და შეგონებული იქნება თქვენგან, რომ ძენი და ასულნი ხართ ცოცხალ მამისა. უკეთ ვერაფერი შეიცან შენი თავისა, სიღატაკში გიცხოვრია და ღატაკ ხარ. რა კარგად არის ხომ, ნათქვამი? თავი შენი თუ არ გაქვს შეცნობილი, ღარიბი ხარ, რაც არ უნდა ფული ქონდეს. მეოთხე: ამბობდა იესო: არ იყო ყვანებს მოხუცი და 7 დღის ჩვილი სიცოცხლეზე ჰკითხავს, ჭეშმარიტად უკუნისამდე იცხოვრებს იგი. ანუ აქ რა არის, იცით, თარგმანია ცოტა უცნაური, მაგრამ გერმანულად რომ წავიკითხე, მოვისმინე, ასეა ნათქვამი რა. რომელი მოხუცი 7 დღის ჩვილს ჰკითხავს, დაეკითხება, ანუ მას ჰკითხავს, ანუ სერიოზულად მიიღებს 7 დღის ჩვილს და მას დაეკითხება ცხოვრების არს, უკუნისამდე იცხოვრობს იგი. რამე თუ მრავალნი, რომელი პირველნი არიან, უკანასკნელნი გახდებიან და განმხოლოდდებიან. თარგმანი ცოტა დასახვეწია ამ წიგში მართალი გითხრათ, მაგრამ მაინც გვესმის. მე მგონი ამ წიგ, ანუ გნოსტიკურ სახარებასაც ვთარგმნი, მეგობრებო, ქართულად. იმიტომ რომ მართლა დასახვეწია თარგმანი ამ წიგნში და მადლობა მაინც ამ პიროვნებას, რომელმაც თარგმნა ეს გნოსტიკური სახარება.
იმიტომ რომ ასე თუ ისე ინფორმირებულს ხვდის. მეხუთე, ამბობდა იესო, შეიცან იგი, რაც შენს წინაშია და ყოველი დაფარული გაცხადდება შენდა. რამე თუ არა დაფარული, არაა დაფარული, რომ არ გაცხადდეს, არცა დამარხული, რომ არ აღმოცენდეს. მეექვსე, დაეკითხნენ მოციქულნი, როგორ ვიმარხულოთ, როგორ ვილოცოთ, როგორ შევინანოთ ცოდვა? მიუგო იესონ, თავს ნუ მოიტყუებ. მნიშვნელოვანია ეს, თავს ნუ მოიტყუებ. რაც გულითა გძულს, იმას არ სჩადი, ნუ გააკეთებო, ესე იგი. რაც გულითა გძულს, იმას რად ჩასჩადი? სიმართლის გამჟღავნებას წინ რა უდგება? არ არს დაფარული, რომ არ გაცხადდეს, არ არს დაგმანული, რომ არ გაიხსნას. მეშვიდე, ამბობდა იესო, კურთხეულ არს ლომი, რომელს კაცი შეჭამს. რამე თუ ლომი გარდაიქცევა კაცად. წყეულია კაცი, რომელს ლომი შეჭამს, რამე თუ ეგრეთ იგი გარდაიქცევა ლომად. მაგრამ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ მე მგონი აქ არასწორად არის ნათარგმნი, იმიტომ რომ მე დღესაც მოვისმინე, ასე არის რა. თუ ლომი კაცს შეჭამს, ლომი კაცად გადაიქცევაო. და თუ კი კაცი ლომს შეჭამს, ლომად გადაიქცევაო. ხდებით? აქ ძალიან დიდი განსხვავებაა და მე მგონი შეცდომაა, კი არა, დიდი შეცდომაა. ანუ მე ეს ნაწერები ხელში უნდა ჩავიგდო რა აშკარად. იმიტომ რომ აქ პირიქი წერია, თუ ლომი კაცს შეჭამს, კურთხეულიაო და თუ წყეულია კაცი, რომელიც ლომს შეჭამსო, რამე თუ ეგრეთ იგი გარდაიქცევა ლომად. ამბობდა იესო, იმ ბრძენ მებადურს გავსძე კაცისა, რომელი ზღვაში ისვრის ბადეს და წვრილი თევზით სავსე ხმელეთს გამოიტანს. ბრძენი მებადური მათ შორის ვეება თევს გამოარჩევს, აიყვანს მას და დანარჩენებს ლიფსიტებს წყალში მოისვრის, ვისაც ყური აქვს, ისმინოს. ანუ მოდი ავხსნათ რა, აქ ბევრს არის მისხოლმე, აქ რა არის ნათქვამი და ძალიან დიდი რამეა ნათქვამი. როდესაც ჭკვიანი მეთევზე ხო, თავის თავი თუ უყვარს და თევზაობა თუ უყვარს, იმ ლიფსიტებს ხო, რასაც ხედავს, რომ იქ ჯერ არ არიან ჩამოყალიბებულ თევზად, იმას კი არ მოკლავს და მუცელში ჩაიყრის, არამედ მას ისევ გადაისვრის ზღვაში, რომ შემდეგ რო გაიზრდებიან, ის დიდი, როგორც დიდები ამოარჩია და დაიტოვა თავისთან, ისეთი დიდები ისევ დაიჭიროს შემდეგში. მაგრამ ეს ბევრს არ ისმის და დღევანდელი კვერცხი მირჩევნია ხვალიდან ქათამსო, ესე იქცევა და იმ ყველაფერს ანადგურებს, რაც მიეცემა. აი, იგივე არის, რაც გადავიტანოთ დღევანდელ დღეობაში, ჩვენ რაც ბუნება მოგცა, რომ ვანადგურებთ დღესვე და ჩვენს ბავშვებს აღარ უტოვებთ იმის გასაკანს, რომ ის, რაც ჩვენ გვაქვს და უყურებთ ამ ლამაზ ბუნებას, ჩვენმა ბავშვებმაც ნახონ. იმიტომ რომ ვანადგურებთ მას სხვადასხვა მეთოდებით. მეცხრე, ამბობდა იესო, აჰა, გუნდნის დედა, სავსია მუჭა მისი თესლით. ნახნავს სთესავს იგი. დასცვივდა ზოგი გზად და ფრინველმა ჰკენკა. დასცვივდა ზოგი ქვებში და ვერ გაიდგა ფესვი. ვერ აღმოაცენა თავი მისი ცად. ბარდებს დასცვივდა და მატლნი დაესივნენ. ჩასცვივდა ზოგნი ნახნავში და კეთილი ნაყოფი გამოიღო. ეს ვიცით უკვე, ხო? ეს ხო ისედა ცნობილია ჩვენთვის, თესლი გამოვიდა თესვა და ზოგი ქვას დაეცა და ასე შემდეგ. ამას ახსნა მე მგონი აღარ უნდა. ამბობდა იესო, იმიტომ რომ ამაზე უკვე ახსენი მე ჩემი ლაიფი, ერთ-ერთ ლაიფში ვისაუბრე ამ თემაზე და აღარ დავაყოვნებ. ამბობდა იესო, მეათე. ამას სოფლის წიაღს აღვანთე ცეცხლი ჩემი და ვიდრე ციალებს ძველი ვარ მისი. ანუ არსა დარწასულა, აქ არის. მე-11, ამბობდა იესო, ეს ცა განქარდება და რაც მაღლაა, ისიც განგარდავა. მიცვალებულნი ვერ აღდგებიან, ხოლო ცოცხალნი არ მოკვდებიან. მაგრამ გერმანულ ტექსტში ესია, ეს ცა განქარდება და რაც მაღლაა, ისიც გარდავა, მაგრამ ამის იქით აღარ გარდავაო, ანუ ამის იქით რაც არის დარჩებაო.
ეს აკლია როგორც ჩანს. ოდეს დაპურდით მოკვდინებულით სიცოცხლე შთაბერეთ მას. ნათელს რომ შეხვალ, მაშინ რა იქნება? ანუ ოდეს დაპურდით, ესე იგი რომ შევჭამეთ ჩვენ რაღაცა, ხო? მაგალითად პური. ის მარადიულ სიცოცხლედ გადაიქცა. იმიტომ რომ ის იმ პურმა ჩვენში გაიარა და ჩვენში დარჩა რაღაც, ხო? და გვეუბნება რა, ჩვენ რომ მოვკვდებით, ანუ პური ხო პრინციპში მოკვდა ამ დროს, მაგრამ სიცოცხლედ გადაიქცა ჩვენში. და აქ გვეუბნება, ნათელს რომ შეხვალ, მაშინ რაღა იქნებაო, ხდები? ანუ შენ როცა ნათელში შეხვალ და შენ ძველკაც დაივიწყების მოკდება, დალპება შენი გვამი, ხო? შეუერთდება ისევ მიწას. მაგრამ იმ ერთ შეუერთდი როგორი პროცესიც არის პურის ჭამის პროცესი, ხო? პურის ჭამეთ, შეგუერთდა ჩვენ და გარდავიქმნენ, გარდაიქმნა როგორც წერი აქ. ოდეს დაპურდით მოკვდინებულით სიცოცხლე შთაბერეთ მას. ანუ პური მოკვდინებულია, ხო, ამ დროს როცა ჭამ. სიცოცხლე შთაბერე მას. და ნათელს რომ შეხვალ, მაშინ რაღა იქნება. ანუ იგივეს გეუბნება, რომ ნუ შეგეშინდებათ რა. როდესაც თქვენს გაივლით ამ პროცესს, რაც პურმა გაიარა ჩვენში, მაშინ თქვენ მარადიულ სიცოცხლედ კი არ გადაიქცევით, უფრო მეტი იქნებაო რა, ესე გამოდის. უკვე თუ ერთ დღეს ერთია, მოიცადეთ, გავაგრძელოთ. მაშინ რაღა იქნება? უკვე თუ ერთ დღეს ერთი იყავთ, ორად გარდაიქცევით. ორად რომ გარდაიქცევი, მერე რაღას იზამ. ხვდები რა არის აქ საკი? ანუ პური რო თავისით იყო, თქვა, ნუ რაღაცა ვაშლი იყო თავისთვის. ხე მოგცა ნაყოფი. შევჭამეთ ვაშლი, დავპურდით, ხო? დავპურდით. ვაშლი გარდაიქცა ჩვენში. შეგუერთდა ჩვენ. ანუ ორად გადაიქცა როგორც ჩანს. და იგივე არის, როდესაც შენ შეუერთდები სხვას, ანუ სინათლეს რომ შეუერთდები, მაშინ შენ ორად გადაიქცევი. ხვდები, მისი ნაწილიც გახდები და შენ თავიც იქნები. ამბობდნენ მოციქულნი მე12. ვუწყით რომ მალე დაგვიტევებ. ვიღა გვიწინამძღვრებს, ვიღა იქნება დიადი ჩვენს რიგებს შორის. მიუგო იესომ და თქვა: არ აქვს მნიშვნელობა, ვინ საიდან მოდის, ან საით წასვლა უნებს, რამე თუ ყოველნი იაკობ მართალს დაუბრუნდებით. იმ იაკობ მართალს, რომლის გამოც სადა მიწა იშვა. ანუ აქედან რას ვიგებთ იცით ჩვენ მეგობრებო? იაკობ მართალს, მამას, იმას რო უწოდებენ მარიამის ქმარს. ქრისტე აი ამ სახარებიდან გვაწვდის, რომ იაკობ მართალი არის მისი მამა ზეცაში. ხვდებით აქ რა ხდება? ანუ რა ხელ განსხვავება ასე ხართ? ანუ იაკობ მართალი ვიღაცა პიროვნება კი არ არის. იაკობ მართალს ქრისტე აი ამ სახარების მიხედვით უწოდებს მამას ზეცაში მყოფს. ანუ ყველა იმას დაუბრუნდებითო იაკობ მართალსო. სავარაუდოდ აქ ღმერთი სახელსაც გვაწვდის, რომ მისი სახელი არის იაკობ მართალი. და იესოს ხორციელი მამობილი კი არ არის იაკობ მართალი. კიდევ ვიტყვი, ხო? კიდევ ერთხელ ვიტყვი. ჩვენ ვიცით, რომ მარიამის ქმარს ქვია მართალი არა, უკაცრავად ამერია, ნახე. მართალი იოსები ქვია მარიამის ქმარს, ხო ასეა? თო მართალი იაკობი ქვია. ეხა როგორ დამავიწყდა? აი უკვე ის არის, რა ქვია, სახელებში გავიჭეთ. მარიამის ქმარს დამიკომენტარეთ ახლა თქვენ, იაკობი ქვია თუ იოსები? მართალი იოსები ქვია უკაცრავად. მარიამის ქმარს ქვია მართალი იოსები. იმიტომ რომ იოსები იყო მართალი, რომელმაც შეინახა ქალწულების მისი მოიყვანა არაქალწული, ანუ არაქალი შვილი თუ რა, ორსული ქალი ცოლად და შეინახა მისი პატივი. მაგრამ აქ გვეუბნება ჩვენ იესო, რომ იმ იაკობ მართალს დაუბრუნდებით ყველაო, რომლის გამო სადა მიწა იშვაო. ანუ რომლის გამო, არა რომელმა კი არ ქნა შვაც სადა მიწა, ანუ რომლის გამოც იშვაც სადა მიწა. ანუ ესე იგი, იაკობი არსებობს, მართალი იაკობი, რომლის გამოც სადა მიწა იშვა. მან კი არ შვაც სადა მიწა, მის გამო იშვაც სადა მიწა. ესე იგი, ერთი ძალიან მაგარი ინფორმაცია აქ. არსებობს იაკობ მართალი და ენოქის წიგშიც მოიხსენიება მართალი კაცი. ანუ სავარაუდოდ ენოქის წიგში
აცის ძეზერო საუბრობს ენოქი, იხსენიებს ქრისტეს და როცა მართალ კაცზე საუბრობს, ალბათ იაკობზე საუბრობს. Ну, გასარკვევია რა ესეც. მეცამეტე, თქვა იესომ, მოწაფეთა მიმართ. თქვით, რას გაგონებთ და რასავ გავარ? მიუგო პეტრემ, ქადაგებელი ხარ უფლის სიტყვისა. თქვა მათემ, ბრძენი ხარ ფილოსოფოსი. მიუგო თომა, მოძღვარო, არ ძალუთ ჩემს ბაგეებს, რომ გამოთქვან თუ ვინა ხარ შენ. ყველაზე მაგარი პასუხი. მიუგო იესომ და თქვა, არა ვარ მოძღვარი შენი, არამედ მხეული ვარ იმ მოდუდუნე ნაკადულთაგან, რომელიც ჩემგან მოედინება. მხეულ ვარ იმ მოდუდუნე ნაკადულთაგან, რომელიც ჩემგან მოედინება. და წაიყვანა იესომ იგი, თომა ესე იგი, და სამი სიტყვა უთხრა მას. მოწაფეებს შორის რომ დაბრუნდა თომა, ჰკითხეს, გითხა რა, რა თქვა მან? მიუგო თომა, თუ გეტყვით, რაც მან მითხრა, თქვენ აიღებთ და აქვე ჩამქოლავთ. ხოლო ქვათაგან ცეცხლი გარდმოვა და იგი შთანთქავთო. და გერმანულ ნაწერებში ეს კიდე არის სხვა ინფორმაცია, ანუ კიდე დამატებით ინფორმაცია, რომ თქვენ დამგმობთო ღმერთის გამო, რომ მე ღმერთს დავგმობო. აი ხლა მე რო გითხრათო რა, თქვენ რაც მითხრა ქრისტემო, ხო? სამი სიტყვაო. თქვენ დამგმობთ იმის გამო, რომ ღმერთს ვგმობო. ანუ ამიტომ არ გაანდო მას დანარჩენ მოწაფეებს თომამ, რა უთხრა ქრისტემ მას. მე-14. ამბობდა იესო მოწაფეთა მიმართ. როცა მარხულობთ, ცოდვა ილტვის თქვენსკენ. როცა ლოცულობთ, მოგეტევებად. აგაც არასწორი ნათარგმნია, აგაც არასწორად არის რაღაც ნათარგმნი, რომ სხვანაირად მახსოვს. სინანულით სულსავნებთ თქვენსას. ანუ სინანულით სულსავნებთ თქვენსას. ესე იგი სინანული არ არისო კარგი რა. უკეთ სოფელ იხეტიალებთ და მიგიპატიჟებენ შინ, ის სჭამეთ, რასაც წინ დაგიწყობენ. მერმე განკურნეთ სნეულნი მათ შორის მყოფნი. ის კი არ წაგბილწავთ, რაც პირში ჩაეგდინება, არამედ იგი, რაც გამოედინება მისგან. ესეც ვიცით, ხო? ლილი წერს, იოსები ქვიაო. ხო, მადლობა ლილი. კი, ესე მახსოვდა, უბრალოდ იაკობმა ეხლა რომ დამაკავშირა მართალი იაკობი და მართალი იოსები, უცბად რაღაცნაირად დავუკავშირე მართალი იოსებს რა და მე გამახსენდა რომ იესები ქვია და არა იაკობი. იაკობი აქ სხვა რამეა. ანუ სხვა ვინმეა. მე-16. იქნებ გონიათ რომ შვიდობის მოსატანად მოველ დედამიწაზედ, არ უწყიან რომ დავთესავ შუღლს, ცეცხლს, მახვილსა და ომს. სახში თუ ხუთნი ცხოვრობენ, სამს ორი წინააღმდეგ წამოვაყენებ და ორს ავუმხედრებ სამს. მამა აღდგება ძის წინააღმდეგ, ძე აუმხედრდება მამას. ვიდრე მდის ყოველნი არ განცალკევდებიან. აქაც თარგმანი არის ცოტა უცნაურად, იმიტომ რომ მე რაც მახსოვს ესეა, რომ მამა აუხედრდება შვილს, შვილი აუხედრებიან, აუმხედრდებიან მამასო და ყოველნი თითოეული თავთან დარჩებიანო. აი ესე არის ნათარგმნი და აქ წერია ვიდრემდი ყოველნი არ გაცალკევდებიან. პრინციპში ერთი და იგივეა, მაგრამ აინც განსხვავება არის. ამბობს იესო, მე-17. ამბობდა იესო. იმას ცხად ყოფ თქვენდა, რაც თვალს არ უხილავს. რაც არ სმენია ყურს, რაც არ შეხებია ხელი და არ გაუვლია ადამიანს გულში. და ეხლა ძალიან მაგარი რაღაც მოდის. დაეკითხნენ მოწაფეები, გვითხარ, როგორ აღვასრულებთ? აღვესრულებით, როგორ აღვესრულებით, როგორ გარდავიცვლებითო? მიუგო იესომ, განა უკვე ხპოვეთ დასაბამი, რომ დასასრულს დაეძებთ? სადაც საწყისია, იქ არს დასასრული. აი, ამას ვამბობს სულ რა. ეს რომც არ მქონდა წაკითხული, სულ ვამბობ. ჩვენ უნდა გავიგოთ დასაბამში რა იყო, რომ დასასრულიც გავიგოთ. ნეტარ არს დასაბამთან მდგომი, არ მოკვდება იგი, ვინც დასასრული შეიცნო.
ანუ ნახეთ, ეს გნოსტიკური სახარება, გნოზისია, თქო რომ გნოზისი რა არის, ნახეთ, შენი თავიდან გამომდინარე აღმოჩენებია გნოზისი და გნოსტიკური სახარებაც მაგას გვეუბნება, რომ ნახე მე რატო ვთქვი, მე სულ მაგას ვამბობ, თქო, იმიტომ რომ მე ჩემშიც იყო ეს, ჩემში სულ იყო ეს, რომ აი დასაბამს, რომ აი მეუბნება რა, ხმა შინაგანი მეუბნება, რომ შენ თუ გინდა გაიგო დასასრული, დასაბამი უნდა გაიგო როგორი იყო რა. და აგერ გნოსტიკური სახარება ამას მიმტკიცებს, ანუ მიდასტურებს, რომ მართლა ეგრეა, ქრისტესაც ეს უთქვავს. ანუ ქრისტე გვეუბნება ამას და გვასწავლის, რომ შენ თუ გინდა გაიგო როგორ დაასრულებს სიცოცხლეს და როგორ აღსრულდება ეს ყველაფერი, მაშინ გაიგე როგორ იყო დასაბამში. იმიტომ რომ ყოველივე ისევ იაკობს დაუბრუნდება იაკობ მართალს, რომლისთვისაც შეიქმნა ცა და მიწა. აი ამას გეუბნება ქრისტე. მე-19. ნეტარია იგი, ვინც სხეულით ნეტარია იგი, ვინც სხეულით შემოსვამდე იშვა. ანუ ვინც სანამ სხეული შეიმოსაო, მანამდე იშვაო, ის არის ნეტარიო რა. ნახე რა მაგარი ინფორმაცია გავგიჟდი. აი ამაში არის უმაღლესი ცნობიერება რა. და თუ ადამიანს სულიერებაში წყურია, ხო? აი ეს დააპურებს რა, მე ეს აძლევს პირდაპირ წყალს, ასმებს. ნეტარია იგი, ვინც სხეულით შემოსვამდე იშვა. ამაში იმხელა ინფორმაციაა, რომ რა ვიცი, აი როგორ გითხრათ რა, პირდაპირ გიმტკიცდება ის, რომ სხეულს გარეშე სიცოცხლე არსებობს, სული ერთია. და აი იმ სულში თუ იშვი შენ, მაშინ ნეტარი ხარ. ეხლა მოდი წავიკითხოთ. თუ ჩემი მოწაფე ხარ, ყური დაუგდე ჩემს სიტყვებს და ყოველი ქვანი მსახურად დაგიდგებიან. თუ კი შენ ქრისტეს სიტყვებს ყურს დაუდგებ. ხუთი ხე ყვავის შენთვის სამოთხეში. მწვანედ შემოსილან ზამთარ ზაფხულ. ენოქიც მაგას იძახის, რომ სამოთხეში ხე არ ხმება. არც სუ, ანუ ამ ხეებზე საუბრობს ენოქი, სხვათა შორის რო იცოდეთ რა, რომ ხუთი ხე არის, რომლებსაც ფოთოლი არ სცვივა. ზამთარ თუ ზაფხულ. და არასცვივიან ფოთლნი მას ტოტით. აიჰა, იგივე დაადასტურა ხარაც თქვი. რასაც ენოქი ამბობს. აროდეს მოკვდება იგი, რომელი მათ შეიცნობს. ამ ხუთ ხეს, რომელსაც ფოთოლი არ სცვივა, რა ხეებია? ნეტარ არის იგი, რომელიც ამას შეიცნობს და ნეტარ რა ხეზია საუბარი? აი ძალიან მაგარია. მე თუ ნანახი გაქვთ ჩემი გაშლა, იქაც ხი ამოვიდა და ენოქი ამოვიდა, ენოტი ამოვიდა, როგორც მე ავხსენით, რომ ენოქია. ჩემი გაშლა, რას ვერ ვითვალისწინებთ, რა უნდა შევცვალოთ. აი ესეთი ანბანოლოგია. ნახეთ, YouTube-ზე გადადით და იქ წერია ანბანოლოგია, თუ აქ ვერ ნახავთ Facebook-ზე. მე-20. დაეკითხნენ მოწაფეები. გვითხარი, რას ახგავს სათასასუფეველი? მიუგო ის, რომ თქვა, სასუფეველი მდოგვის მარცვალს ჰგავს, მცირე ზომით თესლს ყოველ თესლთა შორის. ანუ ყველაზე პატარა არისო, რაც კი შექმნილაო, ოდეს ნახნავში მოიწევა იგი, დიდად იპურჩქნება და შეიხიზნავს ცათა ყოველ ფრინველს. ანუ ყველას ფრინველს მოიჭედავს, ესე იგი მდოგვის. მე არ მინახავს სხვათა შორის, მეგობრებო, მდოგვი როგორ გამოიყურება, როცა ყვავის, როგორი ლამაზი სანახავია, არ მინახავს. ვისაც გინახავთ მდოგვის მარცვალი, რო ანუ დავგუგლო მე ერთი, როგორ გამოიყურება მდოგვი, როცა ყვავის. დაიკითხა მარიამი. 21-ა ეს ახლა. 21 მუხლია, ისა თავია. რას გაგონებს შენი მოწაფენი? ეკითხება მარიამი. რას გაგონებენ შენი მოწაფენი? პასუხად მიუგებდა იესო: მოჯამაგირეთ გვანან, რომელნი შრომობენ სხვათა ყანაში. ანუ მოჯამაგირე არის იგივე მონა, ხო? ხო, ეგრეა, მოჯამაგირე მონა არის, ხო? სწორია. გამოჩნდება რა მემამულე ეტყვის მათ: განეშორენით შენს ყანას. უღონონი არიან მის წინაშე და იძულებულნი, რომ ყის დატოვონ მიწა მისი. ჭეშმარიტად ამას ვიტყვი თქვენთან, რაჟამ სახლის პატრონი შეიტყობს, რომ გაქურდვას უპირებენ, დადარაჯდება, ვიდრე ავაზაკი მოვა. მთელი სოფელი გაქვს განმძარცველთაგან დასაცავი. მტკიცედ შემოირტყი აბჯარი წელზე, რომ ავაზაკნი ვერას გახდნენ შენთან, რამე თუ
იმ მათს ყოვებ, რომელიც უცდი და ჟამგრძელ მოელი. ანუ ესე იგი, გამოჩნდება რა, მე მამულე იტყვის მათ, განეშორენ ჩემს ხანას, უღონონი არიან მის წინაშე იძულებული, რომ კის დატოვონ მიწა მისი, ჭეშმარიტას ამას ვიტყვი, რაჟამ სახლის პატრონი შეიტყობს, რომ გაქურდას უპირებენ. ანუ მე ეხლა როგორ გავიგე ეს, იცი? გადამხტარია რა. რატო უნდა გაიგოს მას მე, რაც მოჯამაგირები დაითხოვა, რომ უკაცრავად გაქურდას უპირებენ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ქურდებმა გაიგეს, რომ მოჯამაგირები არ არიან და პატრონს ადვილად მოერევიან, ხო? აი აქ ეს აკლია ეთყობა რა, რომ თუ კი პატრონი დაითხოვს მათ რა, ქრისტეს მოწაფეებს, მაშინ პატრონი დარჩება მარტოც ქურდების წინაშე. და ქურდები მოვლენ და მერე მას მოუწევს, მტკიცეთ შემოირტყი აბჯარი წელზე, რომ ავაზაკნი ვერა გახდნენ შენთან, რამე თუ იმ მათს ყოვებ, რომელს უცდი და ჟამგრძელ მოელი. ვინაა ბრძენი თქვენს რიგებს შორის, რაჟამს ნაყოფი მოიწევა, ბრძენი ნამგლით მივა და მოიმკის მას, ვისაც ასხია ყურნის ასმენად დე ისმინოს. მეგობრებო, აქ თარგმანში არის შეცდომები და მე მგონი რომ ეს გასასწორებელია. ეხლა ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გასასწორებელია ეს თარგმანი. მოკლედ, აზრი ვერ გამოვიტანე. რაღაცები აკლია, ან რაღაცები არასწორად არის ნათქვამი. მოდი გავაგრძელოთ 22. ყრმა, იხილა იესომ, დედის ძუძუს წოვდა. იხილა იესომ, დედის ძუძუს წოვდა. უთხრა მოწაფეს. სამეფოში შევლენ ყრმანი, რომელნი ძუძუს წოვენ. დაეკითხნენ, ჩვენც მე ძუძურთა მსგავსად დავივანებთ? მიუგოესო, უკვე თუ ორს გარდააქცევთ ცალად, უკვე თუ შინას გარეთას ამსგავსებთ, უკვე თუ გარეთას შიდად მოაქცევთ, უკვე თუ ზენას ქვედად გარდასახავთ, უკვე თუ მამაკაცი და დედაკაცი ერთგვამს აქციოთ, უკვე თუ მამაკაცი მამაკაცი აღარ იყოს და დედაკაცი დედაკაცი აღარ იყოს, უკვე თუ თვალი თვალად აღარ გესვათ, უკვე თუ ხელი ხელად არ გებათ, უკვე თუ ფეხი ფეხად აღარ გქონდეთ, უკვე თუ ხატი ხატება აღარ იყოს, მერე შეხვდეთ სასუფეველს ღვთისას. ანუ სრულიად ტრანსფორმაცია უნდა მოახდინო რა. დედაკაცი მამაკაცად უნდა, დედაკაცი და მამაკაცის დაყოფა არ უნდა კონდესო. ისე კი არა, რომ ეხლა ლგბტ საზოგადოება რომ ერთმანეთში აირია, ეგრე არ ამბობს ქრისტე. აქ ამბობს რას რა, რომ ყრმა ძუძუს წოვს. წარმოიდგინე, ყრმა ძუძუს წოვს და ეუბნება, რომ აი ეს ყრმა შევა სასუფეველში. ესეთები შევლენ სასუფეველში. აქ რა იგულისხმება, იცით, მე როგორც მესმის? ეს ყრმა, როდესაც დედის ძუძუს წოვს, იქ ხო არ ფიქრობს ბილც რაღაცეებზე, რომ აი ეხლა ძუძუ მიდევს პირში და რაღაცა, ხო? ის ყრმა არის და იმ საზრდოებს ამ ძუძუდან. ის არც უყურებს ეს ქალია, ქალის სხეულიდან იღებს საზრდოს, თუ კაცის სხეულიდან იღებს საზრდოს, თუ რა ხდება, ხო? ის არის აბსოლუტურად სუფთა. არც ხელები ემორჩილება და არც არაფერი აღარ ემორჩილება. პრინციპში აბსოლუტურ იმაშია, ძიებაშია, სწავლაშია, კვებაშია ეს ყრმა. და აი გეუბნება, რომ უკვე თუ ორს ერთად აქცევთო, ხო? ანუ არ განცალკევდებით, როგორც ადამი და ევა გამოიყვნენ თავის თავს, რომ შენ დედაკაცი ხარ და მე მამაკაციო და მოდი შევიმოსოთო, იმიტომ რომ შერცხვათ ერთმანეთის რა, რომ დაინახეს იქ რაღაც ქალი სხვანაირი ფორმის არის, მკერდი აქვს, კაც სხვანაირი ფორმა აქვს და რაღაც გაიყვნენ, ხდებით? აი აქ სასუფრავიდან გამოსვლა მაგას ნიშნავს, რომ ჩვენ ერთმანეთში დავინახეთ განსხვავებები. მე ამას მივანიჭეთ რაღაცა მნიშვნელობები და ეს გადაიზარდა აბსოლუტურ დაცემამდე. და აი ამას გეუბნება ამაში იესო, რომ შენ როდესაც ამას ისევ გააერთიანებ და ქალს აღარ შეხედავ ისე, რომ თქვათ ეს დედაკაცია და იმას ძუძუები აქვს და იმას სასქესო ორგანო აქვს, ხო? არამედ შენ იმას დაინახა როგორც ადამიანს, ხო? ეხლა მოდის კიდე წავიკითხოთ და ნახავთ. ამბობდა იესო 23 თავი. ერთს გამოგარჩევთ 1000-ისგან და 10000-ისგან 2-ს. ერთნი გახდებით მერე. და აი ეს რამაგა რაღაცას ამბობს,
და ზუსტად იმას ადასტურებს, რასაც მე ვსაუბრობ ამდენი ხანი ტყუპსულებზე რა. იმიტომ რომ აუცილებელია, აი 1000-ისგან გამოარჩევს ერთს და 2000-ისგან, ანუ კიდევ 1000-ისგან კიდევ ერთს გამოარჩევს და ამათ შეაერთებს. ერთს გახდის ამათ, ხვდები? ანუ წარმოიდგინეთ, ეს ტყუპის სულების საკითხი არის ამდენი მასისგან ერთის ამორჩევა. და ისინი უნდა შეერთდნენ. ისინი გახდნენ ისევ ერთნი და იესო 24 თავზე გადავიდეთ აქ აგრძელებს. იესოს უთხრეს მოწაფეებმა: "გვიჩვენე შენი სამეფო, რადგან მას ვეძიებთ." მიუგო იესომ: "ვისაც ყური აქვს, ისმინოს. ნათელმოსელში დგას სინათლე და მთელ სოფელს ზედა ცალე ციალებს იგი, ხოლო თუ არ ხნაც იგი, უკუნი არს და ბნელი." 25 თავი: "გიყვარდეს ძმა, ვით სიცოცხლე გიყვარს შენი. დაიცავ იგი, ვითაც ჩინს იცავ შენ შენის თვალისას." 26-ე: "ამბობდა იესო: ბეწვს დაეძებ შენი ძმის თვალში და შენს თვალში გაჩხერილ დირეს ვერ ხედავ. შენი თვალიდან ამოიღე დირე ჯერ და მერე შეუდეგ შენი ძმის თვალიდან ბეწვის ამოღებას." ესენი ვიცით, ხო? აქ აკლია ერთი რაღაც, მეგობრებო. აი ამ 24 თავში კიდე აკლია ის, რომ ერთნი გახდებითო და ერთად უნდა გარდაიქმნეთო. მოკლედ კიდე უფრო მეტად მტკიცდები იმაში, რომ ესეც უნდა ვთარგმნო. ანუ ითარგმნოს გერმანულიდან, იმიტომ რომ გერმანელები ძალიან მაგრები არიან კოპტური ენის თარგმანში და ძალიან ახლოს თარგმნიან ტექსტთან. და მე ეხლა როგორ შანს ეს ვინც თარგმნა, არ წერია ვინ თარგმნა, აქ მთარგმნელი არ ყავს მითითებული, მაგრამ სავარაუდოდ თვითონ გამომცემელმა თარგმნა, იმიტომ რომ ამ თარგმნას უძღვნი რადიოსო: "სიცოცხლე, სიყვარული, თავისუფლება, სინათლეს და ნებასო." Ну, მოკლედ ძალიან კარგი იქნა ამ თარგმნელმა, ვინც თარგმნა, ძალიან მაგარი საქმე გააკეთა, მაგრამ არის კიდევ რაღაცეები ჩასასწორებელი და ну, დახვეწა ჯობნზე, ჯობნი არ დაილევა და დახვეწაც კარგია. "ბეწვს დაეძებ შენი ძმის თვალში და შენს თვალში გაჩხერილ დირეს ვერა ხედავ." ეს ვიცით. 27-ე: "ამბობდა იესო: ვერ შეხვალ სასოფელს, თუ არ დაითმინე სოფელი ესე. ვერ იხილავ ზეციერ მამას, უკვე თუ შაბათად არ ამყოფო შაბათი." უკვე თუ შაბათად არ გამოყოფ შაბათს. შაბათი არის ზაბათ, იქ წერია ზაბათ, მაგრამ ზაბათ და შაბათი თუ ერთი და იგივე, ესეც გასარკვევია რა, იმიტომ რომ რას გულისხმობს ზაბათში, აი ეს არის გასარკვევი და შაბათი არის დღე. მე ვფიქრობ, რომ აქ არის რაღაც შეცდომა რა, იმიტომ რომ როდესაც ზაბათს თარგმნიან, ხო, გვეუბნებიან, რომ ერთი დღე გამოყავი მხოლოდ ღმერთისთვისო და მე მგონია, რომ ეს ერთი დღე, აი ეს ერთი დღე შაბათი კი არ არის. აქ ზაბათში სხვა რამე იგულისხმება რა, აქ რაღაცა უნდა გამოყო, ანუ რაღაცა სხვა ზინ, ანუ სხვა არსი უნდა გამოყო შენს თავში, რომ შაბათი აღიქვა შენ თავად. სულ ერთია რომელ დღეს რა, შაბათს მაინდამაინც შაბათს არა, აი ზაბათ სხვა რამეს ნიშნავს და ზაბათი არის გასარკვევი, რას ნიშნავს სულიერებაში, სულიერი აღთქმით. თორე ხა შაბათი დღე არის და აჰა წახალს ეკლესიაში და რაღაცა იქ მიიღებს ზიარებას და გონია თავი უკვე გაფრთობილი და რაღაცები, არა. მე ვფიქრობ, რომ აქ სხვა ზაბათზე არის საუბარი. 28-ე: "ამბობდა იესო: ქვეყნის შუაგულსა ვდგავარ. ხორციელ მოვევლინე ხალხებს. ხმეულ არიან ყოველნი, ვერც ერთ მწურვალი და ვერა ვპოვე. ადამის შვილთა ხილვამ გული აღმივსო ურვით, რამე თუ ბრმობილ არს გული მათი და ვერა ხედავენ. ცარიელ არიან და გასვლა არ სწადიათ ამ ღატაკ სოფლისაგან. უკვე თუ შეანჯღრევენ თავიანთ ღვინოს, გონება მათი გარდაიცვლის ფერს." ანუ თავიანთ ღვინოსო, ესე იგი სისხლს. ღვინოს უწოდებს, ჩვენ ვიცით, რომ აჰა ეს არის ჩემი სისხლი, ღვინოზე ამბობს, ხო? ანუ ღვინოს როცა ამბობს, თავის სისხლზე საუბრობს ქრისტე, ანუ კაცთა სისხლზე. უკვე თუ შეანჯღრევენ თავიანთ ღვინოს, გონება მათი გარდაიცვლის ფერს. ანუ აქაც ისევ მივედით იმ აზრამდე,
რასაც ამდენი ხანი გეუბნებით და გესაუბრებით, რომ DNA-ის გაწმენდა, ანუ DNA არის სისხლი, სისხლი შედგება პრინციპში, სისხლი რა არის? სისხლში DNA-ის ინფორმაციაა, კოდი. და უკეთ თუ შენი სისხლი შეანჯღიო, ანუ გაწმინდო შენი სისხლი, შენი გონება გარდაიცვლის ფერს, ანუ სხვა ფერი გახდება, სხვანაირად დაიწყებდა, რომ აქ რომ ნახე, ხმეულ არიან ყოველნი, ამბობს ქრისტე ადამთა მოდგმაზე. ხმეულ არიან ყოველნი, ანუ გამხმარნი არიანო, ხმეულ რას ნიშნავს არ? ვერც ერთ მწყურვალი მე ვერ ავყვე და არც მოწყურებული არიან ინფორმაციასო, რა. რამე თუ ადამიანის შვილთა ხილვამ გული აღმივსო ურვით, რამე თუ ბრმობილ არიან გული მათი და ბრმობილ არს გული მათი და ვერა ხედავენ, ანუ მათი გული ვერ ხედავს. ანუ აშკარად ხედავს ქრისტე, რომ ამ კაცობრიობას რაღაცა სჭირს, რაღაც დაბრმავდა, ვერ არის თავის ჯანზე, რა. ცარიელ არიან და გასვლა არასწადიათ, გასვლა ნიშნავს ანუ გარდაცვალება. გარდაცვალება, ხვდები? მაინცდამაინც სიკვდილს არ ნიშნავს გარდაცვალება. გარდაცვალება არის შენი ძველი კაცის დატოვება და აი აგერ მე ამბობს, უკვე თუ შეანჯღებენ თავიანთ ღვინოს, ანუ თავიანთ ღვინოს, თავიანთ თავზე თუ იმუშავებენ, გარდაიქმნებიან ისინი. ამბობდა იესო 29 თავზე გადავიდეთ. სასწაულია თუ კი სულის გამო ცხონდება ხორცი. აი რა მაგარ რაღაცას ამბობს, და ძალიან მაგარ რაღაცას ამბობს აქ. თუ კი სულის გამო ცხონდება ხორცი, უფრო დიდი სასწაულია თუ ხორცის გამო ცხონდება სული. ნეტავ როგორ განიბნევა საუნჯე ესე ამ ღატაკ სოფლის წიაღს? განვიხილოთ, განვიხილოთ. სასწაულია თუ კი სულის გამო ცხონდება ხორცი, ანუ თუ კი აი მაგალითად ხორცში ზის სული, მე ვარ ხორცი და ამ ხორცში არის სული, რომელიც მეტყველებს. და თუ კი ეს ხორცი სულის გამო ცხონდება, ანუ იმას, რასაც ვეძახით, წმინდანები არიხრწნებიანო, ხო? ხო არიხრწნებიან წმინდანები, როცა დამარხავენ აგერ ბერი გაბრიელის ნათელ მაგალითზე, ნათელი მაგალითი გვაქვს, რომ ბერი გაბრიელის სხეულის ნაწილები არ გაიხრწნა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხორცი ცხონდა სულის გამო. ეხლა უფრო დიდი სასწაულია თუ ხორცის გამო ცხონდება სული. აბა რას ნიშნავს ეს თქვენთვის? თუ კი სული გახდება უკვდავი თავისი ხორცის გამო. და მე პირდაპირ მაკავშირებს აღდგომასთან, რა. ანუ როდესაც ამაღლდა ქრისტე თავისი ხორციდან წაიღო. და ეს მაგას ნიშნავს, რომ ხორცის გამო ცხონდება სული. რომ შენ ხორციელში იმდენად შენ უკვე შენ ხორციელს მოერიე, შენ ვნებებს მოერიე, შენი ხორცი გაასუფთავე. შენი ღვინო შეანჯღრია შენ ხორცში, ხო? გაწმინდე, რომ მის გამო ცხონდება სული და არა პირიქით, რომ სულის გამო ხორცი არ გაიხრწნას. ანუ სული რო არ გაიხრწნას ხორცის გამო, ანუ შენ ყველაფერს აბსოლუტურად ისე აკეთებდე, როგორც ქრისტე გასწავლის და მარხვა როგორც მარხვა არის ქრისტემ როგორც აგიბარა და არა როგორც დღეს გვაქვს. მარხულობდე და ასე შემდეგ. და განწმენდე შენ ხორცს. 20. ამბობდა იესო, სად სამი ღვთაება დგას, ღვთიურნი არიან ისინი. სად ორნი ან და ერთი შეიყრება, მათთან ვარ მე. ანუ ღვთაება დგასო, ну, პრინციპში ადამიანი კი არა, ადამიანს კი არ იძახი, რომ აი, შეულებრივად აი დავყოთ რა, ადამიანები და განღვთობილი ადამიანები. აქ იმიტომ ამბობს ქრისტე, სადაც სამი ღვთაება დგას და არა სადაც სამი კაცი დგასო, ამას კი არ ამბობს. სადაც სამი ღვთაება დგას. ესე იგი, ქრისტე ამით უშვებს, რომ ადამიანებში იყვნენ განღვთობილი პიროვნებები და იქ კი არ არის, სადაც ნებისმიერი სამი კაცი ერთად შეიკრიბება. არა, იქ სადაც სამი განღვთობილი კაცი ერთად შეიკრიბება, იქ დგას ქრისტე. და სად ორნი ან და ერთი შეიყრება, მათთანა ვარ მე. ანუ ღვთაებაზე საუბრობს ქრისტე და არა კაცზე. ხვდებით? არა, აუცილებელი არის სამი ერთად შეიყაროს, ან ორი ერთად, ერთი ადამიანის ღვთაებრივი იყოს, მასთანაც არის ქრისტე. 31. ამბობდა იესო, ყოველი ღვთისმეტყველი მოძულებულია თავის სოფლისაგან. მე ვიტყოდი ახლა როგორც მეთქო რა. მაგრამ მე სხვები იტყვიან, რომ განდიდების მანიაში ეს გოგო.
დღესაც მქონდა დედაჩემთან ლაპარაკი, თავი მოიძულეო, იმიტომ რომ ეს შეპასუხეო იმასო, იმასო, იმასო. ღვთის ხარისხში აყვანილი ტიპსო რა და მე კი არ მოვიძულე მეთქი თავი, მე სიმართლე ვთქვი და თუ სხვა მომიძურა, ეს ჩემი პრობლემა არ არის. ყოველი ღვთისმეტყველი მოძულებულია თავის სოფლისაგან. კურნალი არ აღკურნავს მას, ვინც საღია. და აი რა კარგად თქვა რა, კურნალი იმასთან კი არ ვიდის, ვინც არ არის განსაკურნი. იმასთან მიდის, ვინც განსაკურნია. ხვდებით? ამიტომ ავადმყოფს ყოველთვის გონია, რომ ექიმი როცა მოდის, ის საშიშია. ამბობდა იესო. ქალაქი მე-32. ქალაქი ბუმბერას მთაზე ნაგები ვერ ჩამოიშლება, ვერ დაიმალება. ანუ ეს იგივეა, რაც კლდეზე ნაშენი ეკლესია არ დაიშლებაო რა, იგივეა. ანუ აქ უბრალოდ ეკლესიაზე კი არ არის საუბარი, აქ ქალაქზეა საუბარი. ამბობდა იესო. 33. ერდოზეთ იქადაგეთ იგი, რაც შეისმინეთ ყურით. რამე თუ ლამბაკს ქვეშ არავინ დადგამს ლამპარს. ლამბაკის ქვეშ არავინ დადგამს ლამპარს, არავინ აანთებს მას მოფარებულში, არამედ ისეთ ადგილზე აღანთებენ მას, რომ ნათელი მისი ყოველს მოეფინოს, რომ სახლში შემსვლელნი და გამომსვლელნი ციალს იხილვიდნენ მისას. Ну, დაფარულში კი ნუ იქადაგებთო. ნათლად იქადაგეთ ერდოზეო, იმიტომ რომ სანთელს არანთებენ ლოგინის ქვეშო, ხო ესე? ესე არის ნათქო. ამბობდა იესო. უკეთ უბრმად უწინანცხროს ბრმობილს, უკეთ უბრმამ უწინანცხროს ბრმობილს ორივე უფსკრუს ჩაეჩეხება. ამიტომ მეგობრებო გეუბნებით რა. ვინიცობა მე ვარ ბრმა და მოძღვრად თქვენ, თქვენ თქვენი თავები უნდა გქონდეთ და განსაჯოთ რას ვლაპარაკობ, ხვდები? ამიტომ ყოველს ვეუბნები რა, მე ნუ მომენდობით თქვენი დაიწყეთ აზროვნება, თქვენით. ეს არის ქრისტეს პირველი და უკანასკნელი დავალება ჩვენთვის, რომ უკანასკნელი კი არა და პირველი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დავალება, რომ ყველამ თქვენგანმა უნდა დაიწყოთ აზროვნება რა. ლილი ამბობს, მადლობა თამარ, ღმერთი არს ჩვენთან, ამინ, არს და იყოს. ამინ. ამბობდა იესო 36. გათენებიდან დაღამებამდე მწუხრად ბინდამდე ნუსწუხ რა ჭამო, რა დალიო, რა ჩაიცვა, რით შეიმოსო. შოშიაც კი არ მოთქვამს სამოსელს და საკვებს შენ კი უფლისთვის მასზე ბევრი ხარ. უკაცრავად, აი ამერია. შოშიაც კი არ მოთქვავს სამოსელს და საკვებს, შენ კი უფლისთვის მასზე ბევრი ხარ. ნახე რას გეუბნება რა, ჩიტივით ლაღი იყავიო რა. Ну ფიქრობ იმაზე ვთქვა რა ვაჭამო ბავშვებს, რა ჩავაცვა, რომელი სახლში ვაცხოვრო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შენ თუ თლად ღმერთს მიენდობი და მე მქონდა ჩემს ცხოვრებაში ეს გამოცდა და მივენდე თლად ღმერთს მართლაც და შენ კი უფლისთვის მასზე ბევრი ხარო და მართლაც უფალმა ძალიან ბევრი რამე მომცა. მართლა. მას მერე რაც ვთქვი, რომ საზრუნავი ჩემი, ჩემი აღარ არის, არამედ მე ვარ უფლის წინაშე მინდობილი და უფალი იზრუნებს აწი ჩემზე და მართლაც იზრუნა ჩემზე. ოღონდ ეს მოხდა როგორ დონეზე, იცი, გამოცდის დონეზე, მეგობრებო, რა და თქვენ ნებისმიერ თქვენგანს დღეს აქვს იგივე გამოცდა. დარწმუნებული ვარ მაგაში, იმიტომ რომ დღეს ყოველას გაქვთ ბანკის ვალები, დღეს ყოველას გაქვთ საზრუნავი, რა ვჭამო ხვალ, სად ვიმუშაო, რა ვქნა, მაგრამ არც ერთი არ ფიქრობთ აი ამაზე, რომ შოშიას უფრო მეტი ეძლევა, ისა შოშიასაც კი ეძლევა საკვები და თავის საზრდო და შენ უფრო მეტად არ უყვარხარ უფალს, ამაზე არავინ არ ფიქრობს. მართლა თავის არსში გავლებას არ ფიქრობს, რომ რას ნიშნავს ეს სიტყვები. გაცოცხლებას ამისას. ტრანსფორმაცია ეგ არის, რომ აბსოლუტურად მიენდო უფალს ამ სიტყვებში. და როცა გამოცდის წინაშე დადგები, გაიარო ეს გამოცდა და ჩააბარო. 37. დაეკითხნენ მოწაფეები. როდის გამოგოცხადები, როდის გიხილავთ? მიუგო იესომ, როდესაც ბავშვებივით გაშიშვლდებით და არ შეგრცხვებათ და აგერ ზოგიერთი მამაო განიკითხავს შორტებით რო შედის კაცი ეკლესიაში. აგერ ქრისტე გეუბნება,
როდესაც ბავშვებივით გაშიშვლდებით და არ შეგრცხვებათ. ეს როგორც პირდაპირი გაგებით, ასევე გადატანითი მნიშვნელობით, ირიბი მნიშვნელობითაც ამბობს და ისიც განვიხილოთ. როცა აიღებთ სამოსელს, ფეხით გათელავთ. მერე იხილავთ ცოცხალ მამის ძეს და არ შეშინდებით. ან სუსრუკს გაშიშვლდითო რა. როგორც ადამი და ევა იყვნენო, ისე უნდა შეიქმნათო თქვენი ეს. ნახეთ, აი, კარგად ახსნათ ეს რა. ადამი და ევა 6-ში იყვნენ შიშვლები. რატომ ჩაიცვეს სამოსელი? იმიტომ რომ ერთმანეთის შერცხვაც. აი ეს სამოსელი არის იმის ფაქტი, რომ ჩვენ ჩვენს გონებაში ძალიან დავეცით. იმიტომ რომ მე ადამს ვთქვათ, დავუნახე ჭუჭუ და იმ ადამმა დამინახა მე ძუძუები. აი ეს არის დაცემა, მეტი კი არაფერი. და აქ წავიდა სხვადასხვანაირი აზრები და ხორციელში გადასვლა და ვნებებში და ასე შემდეგ. და აქ ეუბნება პირდაპირ ქრისტე მოწაფეებს. როდესაც თქვენ გაშიშვლდებით და თქვენს აი ამ სამოსელს გაიხდით და თქვენ არ შეგრცხვებათ თქვენი მოყვასის შიშვლად დანახვა. დანახვა კი არა, თავში რწმას არ დაუწყებ იმ მღვდელივით, რომ გაეთრი ამ ეკლესიიდანო, რომ გამოაგდო ის ტურისტი. აი მაშინ შეიხილავთ თქვენს ძესო რა, გეუბნება და შენ თუ ნებით არ გააკეთებ, ღმერთი ისე მოაწყობს, რომ სულ გაგაშიშვლებს, სულ. შენი ნებით თუ არ გაიხდი, მთლიანად გაგაშიშვლებს, იმის საშუალებასაც არ მოგცემს, რომ ტანი სამოსი შეგრცეს ტანზე, ხვდები? იმიტომ რომ მეორეთ მოსვლა უნდა იყოს და მოხდეს. და ზოგიერთი განიკითხავს, რა ასიცი, ესე იგი გერმანიაში არის ესეთი FKK, ანუ შიშველი სხეულის კულტურა, აი ესე დაარქვეს რა. შიშველი სხეულის კულტურა არის ის, რომ რაღაცა ადგილი არის, სადაც იკრიბებიან ხალხი და სულ შიშვლები დადიან რა, არც ბიკინიაც შეთ არაფერი და ამას ძალიან განიკითხავს საზოგადოება, რომ ეს რა არის და უსიცხვლოები და არა, და ის ხალხი, როდესაც ერთმანეთის წინაშე დადის, მათ არ აქვს ეს ბინძური ფიქრები რა, ანუ განწმენდილი არიან ამ ბინძური ფიქრებიდან. თუ არ არიან, ეგ მათი პრობლემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აგერ ქრისტე გეუბნება, რომ უნდა განიწმინდო ამ ბინძური ფიქრებიდან რა. როცა შენ ქალს ან კაცს დაინახავ შიშველს, ბინძური ფიქრები არ უნდა შემოგეპაროს. თამარ მაქს იტყვებზე ბევრი გამოგეკიდება და შემოგიხტებიან კომენტარებში. ვიცი, ეკა, მაგრამ აქ ქრისტე რასაც მეუბნება, მე იმას ვიცავ და არა იმას, ვინ სხვა რა გადახრებით არის ამ ნუდიზმში. ისა ლელა, არ ვიცი, ნუდიზმი კიდე შეიძლება სხვა განხრით არის, იმიტომ რომ ნუდიზმის უკან შეიძლება დგას ის, რომ იქ კიდე არ არის გაწმენდილი ადამიანი. ანუ მე რას ვიძახი, იცი, ფრაი კორპა კულტურა არის ის, რომ ადამიანის თვალი შეეჩიოს შიშველ სხეულს რა, ისე რომ ვნებებით არ აღივსოს. ეხლა წარმოიდგინე, როცა იქ ხარ ხალხო რავლობაში ხარ და შენ კაცი, აი კაცი დაინახავს ქალს შიშველს და აუდგება, ხო თქვა, უკაცრავად ესე რომ ვილაპარაკო, მაგრამ სხვანაირად არ ვიცი როგორ ვილაპარაკო რა, აღეგზნება. იქ ხო უნდა თავი მოთოკოს, ივარჯიშოს იმაზე, რომ თავის მოთოკვაზე ივარჯიშოს, ხო? ანუ ქართველი მამაკაცი ეგეთ საზოგადოებაში ვერასდროს ვერ წარსდგება, იმიტომ რომ იქ ექნება აი ესეთი, ხვდები? და ვინც თავის თავზე იმუშავა, ისეთი მამაკაცი ისეთ საზოგადოებაში წარდგომას არ შეუშინდება, იმიტომ რომ თავის თავზე ნამუშევარი აქვს და აი აქ რო ეტყვის თავის ერთ ძმაკაცს, რომ ეხლა შენ გაჩერდები, გაჩერდება, ხვდები? ეს ერთგვარი შენს თავზე მუშაობა არის, მე ესე ვფიქრობ რა. ამიტომ ყველაფერს აქვს თავისი მნიშვნელობა აქვს. რატომ დაუშვა ღმერთმა, რომ აი ახლა ნახევრად შიშველი თითქმის ტრუსიკებით დადიან ქალაქში ქალები და ამას ბევრი აჟიოტაჟი მოყვა, რომ აი ესეო და ქალაქში და ხალხმრავლობაში ტრუსიკით არ უნდა გამოხვიდო. იმ პიროვნების პრობლემა არ არის შენი დაცემულობა, ვინც ტრუსიკი ჩაიცვა ქალაქში. იმიტომ რომ როცა პლიაჟზე გახვალ, იქ ყველა ტრუსიკი დადის, იქ არ აქვს პრობლემა, მაგრამ ავტობუსში პრობლემა გაქვს. ანუ ეს შენი პრობლემებია რა. აბსოლუტურად შენი პრობლემებია. პლიაჟზე არ გაქვს პრობლემა, ავტობუსში პრობლემა გაქვს. რატო? იმიტომ რომ საზოგადოება ეგრე გაწვდის და გაჭმევს ფაფას,
აი ესე უნდა იყოს. არ უნდა იყოს ეგრე რა. შენ რომ სუმთლად შიშველი ქალი დაინახო ავტობუსში, თუ შენ ქრისტიანი ხარ და ქრისტიანობა შეიმეცნე რა არის, არ უნდა გაგიჟდე, თავში არ უნდა ჩაარტყა, არ უნდა დაუწყო წყევლა. უნდა მიიღო ისეთი და გაგახსენდეს ის სიტყვები, რასაც ქრისტე გეუბნება. როცა თავისი მოწაფე ეკითხება, როდის შევალცას უფეოში, როდის გიხილავთ მეორედ, ქრისტე უბნება, როდესაც ბავშვები ვიდგაშიშულდებით და არ შეგრცხვებათ, როცა აიღებთ სამოსელს და ფეხქვეშ გათელთ, მერე იხილავთ ცოცხალ მამის ძეს და არ შეშინდებით. მიხვდით ახლა რა არის, რაზე ვსაუბრობ? განწმენდა გონების ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ რეაქცია არ ექნება. კი, ზუსტად რომ მართვა შეუძლია ადამიანს გონების, მაშინ უკვე კარგადაა საქმე შედარებით. კი, ეგრია. ხო, ხო ესე, ანუ მე ესე მივხვდი რა და მე მაგალითად აი როგორ გითხრათ რა მასაჟებს ვიკეთებდი, ერთ დროს ხომ მოგიყევით, როცა მასაჟებს ვიკეთებდი და ისეთი მასაჟები იყო, რომ ანუ ყველაფერს მიმუშავებდა ეს პიროვნება, რა, აი აბსოლუტურად ყველაფერს მიმუშავებდა და აი ამ ადგილს რო ამუშავებდა, მითხრა რომ ხშირად იკეთეო ეს მასაჟებიო, იმიტომ რომ კარგიაო, რა და მე იმდენად ანუ იცით როგორი თავისუფალი ვარო, მე ისეთ რაღაცებზე არ ვფიქრობ, რომ აი ხლა იმ ხალხში არ შევრცხვე და ეს აი არა ვარ ეგეთი, მე თავისუფალი ვარ, აბსოლუტურად თავისუფალი ვარ, რა. ხო და მოხდი ჩემს დაქალთან, სადაც იყვნენ სხვა მამაკაცებიც. და მე საერთოდ არ მიფიქრია ახლა იმაზე, რომ იქ მამაკაცები ზიან ხდები და მე ახლა ამის გაკეთების უფლება არ მაქვს. რადგან ჩვევად მქონდა მე ეს გადაქცეული და დავიწყე ამ ადგილის, აი ამ ეს აი ეს ადგილი არის მნიშვნელოვანი, იზიდეთ თქვენს, კარგია, ნერვული სისტემისთვის. ხო და ამას რო ვიზელდი, ხო? წავიდნენ ეს მამაკაცები და ჩემი დაქალისგან ამხელა თვალებით, შენო რაო? ამ ძუძუების მასაჟი რო დაიწყეო ამ კაცების წინაშეო. აი, იცი როგორ შოქში ვიყავი, რა ძუძუების თამაში მეთქი რეებს მეუბნები. აბა ეს რა იყო ამას რო ისეთი? წარმოგიდგენიათ, ანუ ხვდებით, ანუ რამხელა განსხვავებაა, რომ არც კი მიფიქრია ეს ცუდ რაღაცეებზე, რა და იმათ თავებში რამხელა პრობლემაა, წარმოგიდგენიათ. ანუ ეგ არის რა განსხვავება. ლიმფური კვანძებია მანდ, ხო? ლიმფური კვანძებია. უნდა აღიქვა ღმერთის ქმნილება, ამას მოვესწრებით, რომ მოწიწებით ადამიანს, ხო? ხო რა, აი უნდა აღიქვა როგორც ღმერთის ქმნილება, ლამაზის არსე, აი სილამაზე უნდა აღიქვა, როცა შენ მაგალითად შიშველკაც დაინახავ გარეთ და თავში კი არ უნდა ჩაარტა ცოცხი, რომ ანუ ძალიან ბევრი ქალი არის ეს, ბავშვებსაც კი უშლის, შიშველი უნდა დარბიხარ დედა ჩემი, ჩემ შვილი, შიშველი უნდა დარბიხარ, პატარა 3 წლის ბავშვია ქალო, მაგ განებე თავი დედა თუჩის მამამი. უმი შემოგევლე ისე. იდე მინდა ჩანჩკი. იცილატო მინა მამიკო. იმიტომ რომ ჩანჩკელზე მინდა. ჩანჩკელზე გინდა წასვლა? მიესალმე ჯერ ხალხს. გამარჯობა უთხარი. გოში მიცით რა მოუვიდა ჩემ პატარა ბიჭს? ერთი წუთი დედიკო უთხარ. ჩემ პატარა ბიჭს ზიკმა უკმინა ცხვირზე და ხელზე. მარტო ცოტა იტირა და მეტი არაფერი, მე გადაუარე. ხო დედიკო? რა მოატყუე ხალხს? რა მოვატყუე? ცოტახანი არ იტირა. ცოტახანი არ იტირა, მაგრამ ცოტახანზე მეტი იტირა, ხო, მართ არის. ამ. აბა ეხლა დედიკო, დავამთავრებინეთ. კი, შეიძლება, ვუნდ ბიბუს ტელეფონში, მიდი. ოკეი. მაგრამ ინტერნეტი. ინტერნეტი ეხლა ვერ ჩაგირთავ ინტერნეტს, მე ცოტახანში, ხო? კაი, გავაგზავნოთ მეგობრებო. ბავშვებო, ერთი წუთი დამდოთ, თუ გინდა აგი ისხედით და ჩუმად იყავით, კარგით? გავაგზავნოთ მეგობრებო. ესე იგი, ჩუმად ვიყავით. ხო, ჩუმად იყავით. დიდი ხნის მანძილზე. ეხლა ვერ ჩაგირთავთ დედიკო, იმიტომ რომ ეხლა ისედაც 15%-ია დარჩენილი და მე სულ გამეთიშება რა. ბევრია ხახო, ეხლა თომას სახარება არის. თომას სახარება არის.
114 თავი. 114 თავია. თუ გინდათ ეხლა შევწყვიტოთ. მოდი, კიდე ცოტა სწავიკითხავ და მე შევწყვიტოთ და მე აი 15% მაქვს დარჩენილი, რასაც გაუძლებს, გაუძლებს და მე სხვა დროს კიდე გავაგზელოთ. 38. დიდი ხნის მანძილზე ამბობდა იესო. დიდი ხნის მანძილზე გეწადათ, შეგესმინათ ჩემს ბაგეთაგან თქვენი ნათქვამი, ჩემს ბაგეთაგან ნათქვამი სიტყვა, მაგრამ არავინ იყო თქვენი თქვენ მახლობლად, რომ ეთქვა იგი, რაც მე გითხარით. ბავშვებო. ბავშვებო. მიდი რა, ცოტა ხანი დამტოვეთ დედიკო რა. დაშინ ინტერნეტი ჩაგირთავთ. დამტოვეთ და მოვალ და ჩაგირთავთ ინტერნეტს. 5 წუთში მოვალ. ესე იგი, დიდი ხნის მანძილზე გეწადათ, შეგესმინათ ჩემს ბაგეთაგან ნათქვამი სიტყვა, მაგრამ არავინ იყო თქვენს მახლობლად, რომ ეთქვა იგი, რაც მე გითხარით. ის დღესაც მალე მოვა, ის დღეც მალე მოვა, რომ ძებნას დამიწყებთ და ვეღარ მიპოვით. რატო თქვა ეს ქრისტემ? აი ესე არ უსვენდნენ თავისი მოწაფეები რა მაინც ბოლომდე რა. ამბობდა იესო. აჰა, ფარისევენი და მწიგნობარნი ორივეს მიეცათ სიბრძნე, თუმცა დამალეს იგი. აჰა, ჩვენი ეკლესია და მათში მყოფი მოღვაწეები სიბრძნე მიეცათ, მაგრამ დამალეს იგი. არც თავად შედიან სამეფოში და ვისაც შესვლა ნებავს, არც მათ უშვებენ. აჰა, დაგვიმალეს წერილები. ფაქტი სახეზია, დაგვიმალეს წერილები. გველისებრ ცბიერ იყავ, ესე იგი გველისებრ ცბიერ იყავ, ამიტომ და მტრედისებრ წმინდა. ცბიერ კი არა, ანუ აქ მე მგონი ცბიერი არ უნდა ეწეროს ხალხო, აქ უნდა იწეროს ესა ბრძენი, ბრძენი იყავ, გველისებრ ბრძენი იყავ და ტრედისებრ წმინდა, ესე უნდა ეწეროს. ამიტომ ხო ქონდა ჩვენ საუბარი ანგელოზები და დემონები, რომ გველი, ქერუბიმი და სერაფიმი გველის სახით არის, ხო? ანუ გველი ბრძენია, მაგრამ შენ ტრედივით წმინდა უნდა იყო, რომ დაცემულ ქერუბ ანგელოსში არ გადაიზარდო, ანუ დემონში არ გადაიზარდო. უი, აქ რა მომხდარა, დედიკო? ანუ იოანე მიშლიხეს ახლა ერთი წუთი, ნუ რთავ მაგას. მე 40-ე თავი. მამის ვენახს გაღმა დარგეს ვაზი. გახმება იგი თუ მამამ არ მოხნა და ფეში არ გაუდგა. 41-ე ამბობდა იესო, მეტი მოგეცემა, უკვე თუ მცირედი მაინც გიპყრია ხელით. ხოლო თუ არა გაბადია რა, ის ერთი ბეწოც წაგერთმევა, რაც ხელთა გაქვს. 42. ჩამლელი იყავ. ორმოცდა მესამე. დაეკითხნენ მოციქულნი: ვინ ახარ შენ ამას რომ ამბობ? განა არ გაუწყებთ საქმენი ჩემნი თუ ვინა ვარ მე? ჰურიებს გავხართ, რომელთ ხე უყვართ და სულთ ნაყოფი, უყვართ ნაყოფი და ზაგთ ხე. ქურიებს გავხართო, ხდებით? რომელზე კიდევ შენ ვინ ახარ, რომ ამას რო იძახი, ეთქობა ქრისტეს უთხრეს. ვერიგებთო რა. მართლა ქურიებს გავხართო, რომელსაც უყვართ. ესე იგი, უნდათ რომ იყვნენ მორწმუნეები და ღმერთთან, მაგრამ როცა უკვე ღვთისმიერი კაცი მოვა და ხედავენ, ის არ უყვართ. ის და მოკვეთო. ბავშვებო! ხმაურია. ან კიდე უყვართ ნაყოფი და ზაგთ ხე. ამ 44-ე ამბობდა იესო: მიეტეოს მას, რომელმა мама იგინოს. მასაც მიეტეოს, რომელმან ძე იგინოს. ხოლო რომელმან იგინოს სული წმინდა, არ მიეტეოს არცა ცათა შინა, არცა ქვეყანასა ზედა. დაგ დავასრულოთ დღეს. იმიტომ რომ კიდევ გაგრძელება როგორც ვთქვი
114 თავია. ხომ? 114 რო შუაზე გავყოთ, დაახლოებით უნდა წავიკითხო 57 თავი, ხო? მივიდეთ შუაზე? მივიდეთ? გაგიზარდა გონიერი შვილები ღმერთმა. მადლობა ლილი. მოდი მაშინ ნახევარზე მივიდეთ, 57-თან მივიდეთ, აქ ბატარიას გაუძლებს და მერე დავასრულოთ. 45. ამბობდა იესო. ყურძენი ბარდებზე არ მოდის და არც ეკლიან ნარზე იკრიფება ლეღვი. არ გამოიღებენ ისინი ნაყოფს. კეთილი კაცი თავის მოსავალს შრომით მოიპოვებს, ხოლო ავი კაცი თავისი ღვარძლიდან კრებს და თან იწყევლება. თავის გულში მყოფი გრძნობათა სიჭარბე ავს დაატეხს თავს. ხოლო ავი კაცი თავისი ღვარძლიდან კრებს და თან იწყევლება. 46. ამბობდა იესო. არ ვინ გამოსულა დედაკაცის საშოდან ადამიან რა მაგარ ადგილს მივადექით. არ ვინ გამოსულა დედაკაცის საშოდან ადამიანად იოანე ნათლისმცემლამდე, რომ იოანეზე აღმატებული იყოს. არც თქვენ შორისაა ვინმე მასზე მეტი, მაგრამ ჭეშმარიტად გეტყვი თქვენ, რომ ყრმად შეიქმნას და ე მაშინ შეიცნოს ცათა სასუფეველი და აღმატებული იყოს იოანეზე. ანუ ყრმად რომ შეიქმნები, იოანეზე აღმატებული იქნები და ყრმა რა არის, არ განიკითხავს რა. როგორც უკვე ვისაუბრეთ, შიშველკაც დაინახავს, არ განიკითხავს, შიშველკაც დაინახავს, არ განიკითხავს. ასე შემდეგ. ვის ძალ და ის არის ცნობის მოყვარია, ყველაფერს სწავლა უნდა. სწავლობს. 47. ვის ძალოც ერთდროულად ორი ტაიჭი გახედნოს. ბავშვებო, მიშლით რა ხელს რა დედიკო. მე მგონი უნდა დავასრულო ახლა მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ბავშვებიც მიშლიან ხელს, უკვე ხმაურობენ და მეც კონცენტრაციას ვერ ვახდენ და ანუ კონცენტრირებას ვერ ვახდენ და სხვა დროს გავაგრძელოთ, არა უშავს თუ ნახევარამდე ვერ მივედით. მე ჩავინიშნავ რომ 47 თავამდე მივედით და გავაგრძელოთ სხვა დროს. აბა გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ დღეს. ესე იგი გნოსტიკური სახარება ახალი ეონის ბიბლიოთეკას აქვს ეს. თუ ვინმე სურს, ნუ გამომწერთ რა პირადში, იმიტომ რომ მე ყველაზე მიწერა უკვე ისა ერთი და იგივე მიწერა, ცოტა ნერვებზე მშლის და აქვე გეტყვით, რომ შეგიძლიათ ნებისმიერ ბიბლიოთეკაში მიხვიდეთ, იკითხოთ, აქვს თუ არა მათ გნოსტიკური სახარება ახალი ეონის ბიბლიოთეკისგან. და ვიცი სწორად გეუბნებით? ხო, ახალი ეონის ბიბლიოთეკა, გნოსტიკური სახარება, ესე ქვია წიგს. ხო და იქ გეტყვიან მერე და დაგარიგებენ, სადანა შეიძინოთ და როგორ და სად შეგიძლიათ რომ ნახოთ, ხო? Google-შიც შეგიძლიათ დაგუგლოთ, იმიტომ რომ მე Google-დან ნახე, სად იყიდებოდა ეს წიგნები და მივედი პირდაპირ იქ და იქ ვიყიდე. მე უღლე გავაგზავნე. კაი, აბა გაკოცეთ ხა მეგობრებო, გემშვიდობებით.